ძალიან ბევრი ადამიანი არის ისევ გატაცებული, მძევლების ადგილსამყოფელი უცნობი არის და მათ შორის არიან საქართველოს მოქალაქეებიც. ჩვენ ახლა შეგვიძლია პირდაპირ ეთერში შემოვიყვანოთ მარიამ გოლდბერგი, რომლის დაც თამარ გოლდბერგი ასევე იმყოფებოდა მშვიდობის ფესტივალზე, სადაც რომელიც გახდა პირდაპირ და პირველი სამიზნე ჰამასის ტერორისტების. მარიამ, მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მესმის, ძალიან მძიმე არის, ძალიან რთული ახლა თქვენთვის ამ თემაზე საუბარი. რა შეგიძლიათ გვითხრათ, თუ არის სიახლე ამ ბოლო დღეების განმავლობაში მთელი თქვენი ოჯახი და ახლობლები ჩართული არიან ამ სამძებრო ღონისძიებებში, თუ გაქვთ რაიმე სიახლე და ცნობები? მოგესალმებით. ჩვენ არაფერი ახალი არ აგვაქვს ჩემ დაზე. ვიცით, რომ დაკარგულია. არაფერი ახალი არაა. ჩვენ ველოდებით, იმიტომ რომ არის კიდე 300 ადამიანი, რომ დაიღუპა და არავინ არ იცის სახელები ვინა, იმიტომ რომ ჯერ დნს ტესტები ჯერ არ გააკეთეს სულ ყველა და ეს არის სასწაული, რომ 8 დღის მერე ჯერ ამ სიტუაციაში ვართ. და ახ მარიამ თავიდან ნუ გავრცელდა და იყო ციფრი 150, რომ თითქოს 150 მძევალია, მაგრამ თქვენ საუბრობდით, რომ 200 ადამიანი არის თითქოს მძევლად, მაგრამ ზუსტი ციფრი ბუნებრივი ალბათ არავინ არ იცის. თქვენ ხომ არ გაქვთ რაიმე ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით? თქვენ მაინც უფრო კონტაქტზე ხართ და დიახ, და რა არის ამ დროს 150 მოიტაცეს, არ 150 ადამიანი, რომ ვიცით უკვე ვინ. ესე იგი ოჯახები უკვე იციან, იმიტომ რომ იყო ვიდეოები და ეს არის 100%-იანი. არის კიდე ბევრი ხალხი, რომ მოიწასეს, რომ არ ვიცით. არც ჩვენ, არც ხამასი. არის ძალიან ბევრი ხალხი, იმიტომ რომ მე ვიცი, როგორც მე, არის კიდე ბევრი ოჯახები, რომ არიციან სად არიან თავისი და ან ახლობლები, ან დედა. ხო, ახლობლები, არ ვიცით არაფერი. ესე იგი, უნდა ველოდოთ. შეიძლება მოიტაცეს და შეიძლება დაღუპულია და ჯერ არ ვიცით. ესე იგი, ჩვენ უნდა ველოდოთ პასუხს. და ეს ძალიან ძნელია ჩვენთვის, იმიტომ რომ არაფერი არ ვიცით და ეს არის ყველაზე ძნელი სიტუაცია. ძალიან. მარიამ, თქვენი და მეგობრებთან ერთად იმყოფებოდა და მეგობრებთანაც ვერ ახერხებთ, ანუ იმ მათი ადგილი სამყოფელიც არიცით, ისინიც დაკარგულები არიან ამ დროისათვის? დიახ, დაკარგულები არიან, არ ვიცით არაფერი. ვიცით მარტო ლოკაციას, ტელეფონები, ფიზიკურად ტელეფონები არ ვიპოვეთ ფიზიკურად. ისევ არის სიგნალი ამ ტელეფონებიდან? ნუ რამდენი უკვე თითქმის ერთი კვირა გასულა, ამიტომ არაფერი არ არის, არც ერთი სიგნალი არ არის, არაფერი. დიახ, თქვენ ახლა რომელ ქალაქში იმყოფებით და თუ გაქვთ რაიმე ინფორმაცია, ან თქვენს ქალაქში რა ხდება, ან თქვენ როგორც ოჯახი, რომელიც ეძებთ ოჯახის წევრს, თქვენს დას, არიან რას გეუბნები, ანუ ხელისუფლების წარმომადგენლები, ან ვინ არიან ჩართულები, ან როგორ მიმდინარეობს ეს სამძებრო ღონისძიებები? ნახე, არის გრუპები, ჯგუფები, რომ ვისაც უნდა ფსიქოლოგი ან ვინმე, რომ დაეხმაროს ოჯახებს და წევრებს, კი მოდიან სახლში და კი გვეხმარებიან. მაგრამ ჩვენ ესეთი რაღაცების გვეხმარება არ გჭირდება, ჩვენ გჭირდება ინფორმაცია. ესე იგი, ინფორმაცია, რატო უნდა ველოდოთ 8 დღე, რომ ვიცოდეთ ჩემი და თუ დაიღუპა, ან თუ მოიტაცეს, ან თუ იმალება სადმე. ეს ჩვენ, ეს პასუხები გვინდა, რატო წევს ძალიან ბევრი დღეები ამის დნს ტესტების გაკეთვა. აი, ეს არის ძალიან დიდი საკითხი, იმიტომ რომ ჩვენ ვამბობთ, რატო არ ისრაელს შეუძლია, ხო, რომ სთხოვოს help სხვა ქვეყანას და არაკეთებს ამას, არაკეთებს ამას, იმიტომ რომ ნუ ეს პოლიტიკური რაღაცაა და პოლიტიკაზე სულ აქ ლაპარაკობენ და ეს ჩვენ არ გვაინტერესებს, იმიტომ რომ ახლა ძალიან დიდი ომია და ამის შესახებ უნდა ყველაფერი იყოს. დიახ, მარიამ, აი ახლა თუ მიიღეთ რაიმე გაფრთხილება ხელისუფლების მხრიდან, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ უკვე იმზადებიან სირუშეტებისთვის, ახმელეთო ოპერაციისთვის და აი აქედან გამომდინარე მოსახლეობას თუ აფრთხილებს ხელისუფლება?
ცოტა ვერ გავიგე თქვენი შეკითხვა დიდი ბოდიში. ისრაელი ახლა ემზადება სახმელეთო ოპერაციისთვის ღაზის სექტორში. აი აქედან გამომდინარე დამატებით გაფრთხილებას თუ იღებს მოსახლეობა, მშვიდობიანი მოსახლეობა, რომ იყოს ფრთხილად გადახიდეთ თავშესაფრებში. ერთ რაღაცას გეტყვი და ეს ყველა ამბობს და ბაიდენიც ამბობს. ისრაელს თუ უნდა გაზას წაშლის. წაშლის, ეს ყველა იცის და ყველა იცის, მაგრამ გაზაში არის ბევრი ჩვენი ადამიანი, რომ მოიტაცეს და იმიტომ ამას არაკეთებენ. და ეხლა ჯერ თუ შევა გაზაში, შევა იმისათვის, რომ იპოვოს აი ეს ჩვენი მოტაცილი ადამიანები, ჩვენი წევრები, ისრაელის ადამიანი, რომ მოიტაცეს იმისათვის და ამბობენ, რომ კი ეს უნდა იყოს ალბათ ხვალე და იმისათვის ყველა ემზადება. მაგრამ ამის მეტი არ შემიძლია რომ გითხრათ, იმიტომ რომ არ ვიცი თუ შემიძლია ვილაპარაკო ამაზე. მესმის მარიამ, ძალიან დიდი მადლობა და გისურვებ და ყველას ვუსურვებ, რომ ყველა მიპოვოს თავისი ოჯახის წევრი, რომელსაც ეძებენ და ვიმედოვნებთ, რომ უახლოეს პერიოდში სასიხარულო ინფორმაციას გავიგებთ ყველა ადამიანის გადარჩენის და დროულად პოვნის შესახებ. მარიამ, ძალიან დიდი მადლობა. მარიამ გოლდბერგი, თამარ გოლდბერგის და იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.